Organizacija ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირი საქართველოს გაეროს ასოციაციასთან უკვე მრავალი წელია თანამშრომლობს. Organizacijas ახალგაზრდული პროგრამების განხორციელების 25-წლიანი გამოცდილება აქვს და თითქმის ყველა ასაკობრივ ჯგუფსია გათვლილი. Ტოლერანტობის, სამოქალაქო ცნობიერების და ინტეგრაციის მხარდაჭერის პროგრამა USAID-ის მიერ არის დაფინანსებული და მას საქართველოს გაეროს ასოციაცია ახორციელებს. Პროგრამა აერთიანებს სხვადასხვა ღონისძიებას, მათ შორის ერთ-ერთი მთავარი გახლავთ სამოქალაქო აქტივიზმის კულტურის დანერგვა ქვეყანაში და ბრძოლა სხვადასხვა ტიპის სტერეოტიპების წინააღმდეგ. Საქართველოს 13 ქალაქში ამ მიზნით ჩამოყალიბებულია 14 ახალგაზრდული ცენტრი და მათგან ერთ-ერთი მდებარეობს ოზურგეთში ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის ბაზაზე. ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირი გახლავთ პროექტის პარტნიორი ორგანიზაცია. დღეს ჩვენი სტუმრები გახლავთ სწორედ ახალგაზრდული ცენტრის წევრები მერი ანდღულაძე, მარიამ ჩხატარაშვილი და ნიტა ცერცოძე. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენი ეთერის სტუმრები ხართ. ნიტა, თქვენგან დავიწყებთ, უფრო ვრცლად რომ ვუთხრათ მაყურებელს, რას მოიცავს და რას გულისხმობს ზოგადად ეს პროგრამა პიტა იგივე. Პირველში მოგესალმებით, მიხარია, რომ კიდევ ერთხელ მეძლევა საშუალება, რომ ვისაუბრო ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის პიტას პროგრამის მნიშვნელობაზე და როლზე სამოქალაქო აქტივიზმის, სამოქალაქო ცნობიერების ამაღლების და განვითარების სფეროში ოზურგეთში. მოგეხსენებათ, თქვენ თავადაც ახსენეთ, რომ საკმაოდ აქტუალურ და პრობლემურ საკითხებს შეეხება ცენტრის საქმიანობა. ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი მიმართულებების ჩამონათვალი საკმაოდ ვრცელია. ეს არის გენდერული თანასწორობა, ტოლერანტობა და მრავალფეროვნება, განათლება და წიგნიერება, ასევე ადამიანის უფლებების დაცვა, გარემოს დაცვა. ასე ვთქვათ, საკმაოდ მნიშვნელოვან სფეროებს შეეხება. ამ ბოლო დროს განსაკუთრებით აქტუალურად დავიწყეთ მუშაობა პანდემიური ვითარებიდან გამომდინარე COVID-19-თან დაკავშირებული რეკომენდაციებისა და ინფორმაციების მიწოდებაზე საზოგადოებაში. ამ კუთხით დაიბეჭდა საინფორმაციო პოსტერები, რომლებიც გავრცელდა ქალაქსა და სხვადასხვა სოფლებში. ამასთან აღსანიშნავია ძალიან საინტერესო კამპანია ჩვენი ცენტრის წევრებისა დარჩი სახლში, რომელიც მიზნად ისახავდა საზოგადოებისთვის მოწოდებას სახლში დარჩენით შეემცირებინათ ინფიცირების რისკი. გარდა იმისა, რომ ასე ვთქვათ, თეორიულ ცოდნას საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, დიდი რაოდენობით გვაწვდის, საკმაოდ მნიშვნელოვან ღონისძიებებში ჩართვის შესაძლებლობას გვაძლევდა ცენტრი და პიტას პროგრამა. ესეთი შეიძლება ითქვას არის მაგალითად მიკროგრანტები, გაცვლითი პროგრამები, სტაჟირების პროგრამები, კარიერულ წინსვლაზე ორიენტირებული ტრენინგები, ლექციები, სემინარები. განსაკუთრებით ალბათ გამოვყვებდი სტაჟირების პროგრამას, რომელიც ასე ვთქვათ განსაკუთრებულად გამორჩეული გამოწვევაა დღესდღეობით საზოგადოებაში. მოგეხსენებათ, საკმაოდ რთულია ვიპოვოთ ისეთი სტაჟირების პროგრამა, რომელიც ჩვენთვის სასურველიც იქნება და რეალურ სამუშაო გამოცდილებასაც მოგცემს. ეს სერიოზული პრობლემა არის. დიახ, ნამდვილად, და ამ მხრივაც განსაკუთრებულად, ასე ვთქვათ, სასიამოვნო გამოცდილება იყო ჩემთვისაც და მარიამისთვისაც, პიტას სტაჟირების პროგრამაში ჩართვის შესაძლებლობა რომ მოგვეცა. ანაზღაურებაზე, როგორც იცით, ზედმეტია ხოლმე ლაპარაკი. რა ტიპის იყო სტაჟირების პროგრამა, ერთი ორი სიტყვით რო გითხრათ? სტაჟირების პროგრამა მოიცავდა, ასე ვთქვათ, სოციალური საჭიროების კვლევას დღევანდელ საზოგადოებაში და ასე ვთქვათ, კვლევის მონაწილეები გახვდით მე და მარიამი და ძალიან სასიამოვნოა ჩვენთვის, რომ ასეთ მნიშვნელოვან საკითხზე ვმუშაობდით და ამასთან ანუზღაურების მიღების საშუალებაც მოგვეცა და რა თქმა უნდა, შვენიერი ასე ვთქვათ შესაძლებლობა იყო და CV-შიც ასე ვთქვათ ძალიან კარგი ჩანაწერი გაჩნდა ალბათ ამის შემდეგ. კი ბატონო, მერი გკითხავ სტაჟირების ადვოკატირების პროგრამაზე, ბოდიში კამპანიაზე და ასევე საინტერესო გაცვლითი პროგრამებით, რომელიც განხორციელდა აი ამ პროგრამის ფარგლებში. თუმცა დავიწყოთ ადვოკატირების კამპანიით, რა ტიპის პრობლემებს ეხებოდა და რამდენად აქტუალური იყო ეს პრობლემები ჩვენი რეალობისთვის? კამპანიები იყო ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტური საკითხი ზოგადად ახალგაზრდული ცენტრის მუშაობის და ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირთან ერთად თანამშრომლობის პროცესში, იმიტომ რომ ამ პროცესში ჩვენ ერთგვარად მოვახერხეთ, რომ გაგვიაზრებინა ჩვენი მოქალაქეობრივი ვალდებულება. როცა სკოლის მოსწავლე მიდიხარ, ხო, არ გაქნის გამოცდილება, რომ მოახდინო იმ პრობლემების იდენტიფიცირება, რომელიც შენ ირგვლივა, საშუალება გქონდეს, შეხვდე თქვა სხვადასხვა მაღალი რანგის წარმომადგენლებს და უშუალოდ უკვე მათ ესაუბრო ამ პრობლემებზე და შემდეგ რაც ყველაზე მთავარი სასიამოვნოა, რომ მოაგვარო უკვე ეს პრობლემები, რომლებიც უკვე წლებია აწუხებს, ხო, საზოგადოებას, თითოეულ ჩვენგანს და საერთოდ რეგიონს.
ამ პერიოდში საკმაოდ ბევრი ადვოკატების კამპანია განხორციელდა, მაგრამ ყველაზე, ანუ იყო ადვოკატების კამპანიები, რომლებიც წარმატებულად დასრულდა, თუმცა სამწუხაროდ გვახა ისეთ შემთხვევები, რომლებიც ჯერჯერობით არ დგას სასურველი შედეგი და ახლა მაგალითად მინდა რომ გავიხსენო, აი ბოლო პერიოდში მიმდინარე ეს იყო ქუჩის ძაღლების პრობლემა, რომელიც მთელი რიგი ბიუროკრატიული პრობლემების და გამო თუ არასწორი მენეჯმენტის და მართვის გამო ზოგადად ამ პრობლემის ჯერ კიდევ დიდ გამოწვევად რჩება და ალბათ ფინანსების ნაკლებობის გამო ალბათ დადგებოდა ხო ეს კი ანუ ბევრი საკითხი ანუ ის არ არის თქვა არ შეუძლია მხოლოდ ახალგაზრდულ ცენტრს და ჩვენ მონაწილეობას რომ ეს პრობლემა გადაიჭრას ანუ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი მზაობა თვითონ როგორც რეგიონის ისე სახელმწიფოებრივ დონეზე რომ მსგავსი პრობლემები მოგვარდეს მიუხედავად იმისა რომ ჩვენი მხრივ ფაქტობრივად ყველაფერი გავაკეთეთ მთელი ჩვენი რესურსი ჩავდეთ ამ თემაში სამწუხაროდ მზაობა იქიდან ჯერჯერობით ვერ დავინახეთ და იმედია რომ ეს თემა წარადგენ იქნა წამოწეული ჩვენს მიერ და თქვა საზოგადოება საუბრობს უკვე ამაზე აქტიურად საბოლოოდ მოგვარდება. კიდე ერთი საკითხი რაც მინდა რომ შევეხო განსაკუთრებულად, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ზოგადად გარემოს დაცვითი საკითხები ძალიან მნიშვნელოვანი გახდა დამეთანხმებით ალბათ და ჩვენ ძალიან ესეთი დიდი პრობლემა მოვაშორეთ ნასაკირალს შეიძლება ითქვა ან წლების განმავლობაში ნასაკირალში იყო დიდი ნაგავსაყრელი. რაც ეკოლოგიურად საკმაოდ დიდ საფრთხეს წარმოადგენდა და მნიშვნელოვან პრობლემებს ქმნიდა. ჩვენ ცენტრის ბავშვების ჩართულობით მოხერხდა ამ ნაგავსაყრელის მთლიანად გასუფთავება და რაც თავარია უკვე დაიწყო ერთგვარი კამპანიაც, რომ იქ საზოგადოებამ გაითავისოს და გაიაზროს რამდენად მნიშვნელოვანია გარემოზე ზრუნვა. ამჟამადაც მიმდინარეობს ადვოკატირების კამპანია, რომელიც ასევე გარემოს დაცვის მიმართულებითაა. ოღონდ ეს ეხება უკვე ელემენტების ნარჩენების მოხვედრას გარემოში, მათ ნიადაგთან ერთგვარად ურთიერთქმედებას, რომელიც შემდგომ ეს მძიმე ლითონები, რომელიც ელემენტებში არის, გადადის საკვებში და წყალში და უკვე საზიანოა ადამიანის ორგანიზმის. და ამის შესახებ საზოგადოებაში ალბათ არის ინფორმაციის ნაკლებობა. ინფორმაციის ნაკლებობა ძალიან დიდი პრობლემაა. კუთხით და ინფორმაციის ნაკლებობასთან ერთად ძალიან დიდი პრობლემაა ასევე ის, რომ არ არსებობს ურნები, რომელშიც უნდა განთავსდეს ეს ელემენტები და არ არსებობს შემდგომში უკვე ჩვენს ქვეყანაში საშუალება, რომ ეს ელემენტები გადამუშავდეს ისე, რომ გარემოს არ მიაყენოს ზიანი. ამ მიმართულებით მუშაობთ ახლა სწორედ, ანუ ეს ადვოკატირების კამპანია ეხება ამას, რომ მოხდეს როგორც ერთი მხრივ ცნობიერების ამაღლება საზოგადოებაში, რომ სანამ სახელმწიფო შემოგვთავაზებს ჩვენ ამ ურნებს და მსგავსად მართვას ზოგადად ამ პროცესის, შეინახონ ადამიანებმა თქვა ეს ელემენტები და არ გადაყარონ, იმიტომ რომ შევაფცირებთ გარემოზე ზიანი, იმიტომ რომ გარემოზე ზემოქმედება შეიძლება ითქვას, რომ პირდაპირ გვიბრუნდება ჩვენს არქისებურად. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი ადვოკატირების კამპანია ეს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ასევე შენგან მოვისმენთ ინტერესით გაცვლითი პროგრამების შესახებ. გაცვლითი პროგრამები იყო ალბათ ერთ-ერთი აი ესეთი ძალიან სასიამოვნო ნაწილი ზოგადად პიტას პროგრამის და ახალგაზრდული ცენტრების, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ხვდები, თუ თქვენ ახსენეთ, რომ 13 სხვადასხვა ქალაქშია და რეგიონები, განსხვავებული რეგიონები, ჩვენ ასევე ეთნიკურ უმცირესობებთანაც ვქონდა ძალიან ხშირი კავშირი და უზრგესი ჩამოდიოდა ჩვენ ჩავდიოდით, თქვა მათთან. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ერთმანეთს უზიარებდით, ერთმანეთის გამოცდილებას, ცოდნას, ინტერესებს ხვდებოდით ამ ბავშვებს, ჩვენ დაუმეგობრდით ძალიან ბევრი სამეგობრო სანაცნობო შევიზნიოთ, შეიძლება თქვა მთელი ქვეყნის მასშტაბით. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესეთი ურთიერთობები ამაღლებს ზოგადად ჩვენს ტოლერანტულ განწყობებს, ხვეცნობით კულტურას და ხდება ერთგვარი ინტეგრაცია საზოგადოების, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სამწუხაროდ აი ჩვენ არ ვიცნობთ კარგად იმ ადამიანებს, ვინც ჩვენს ქვეყანაში ცხოვრობს და ძალიან მნიშვნელოვანია მათი ინტერესები და საჭიროებები ყველა ჩვენგანისთვის იყოს ცნობილი. პიტას ეს ნაწილი შეიძლება ითქვას პროგრამის იყო ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ ამ კუთხით, რომ ჩვენ ერთგვარად ცნობადობა გაგვეზარდა ერთმანეთის და ყველა კუთხის თუ ქალაქის საჭიროებები ასე თუ ისე გავითავისეთ, გაუზიარეთ ერთმანეთს ცოდნა, გამოცდილება და мотиваციასაც ვაძლევდით შეიძლება ითქოს, აი რაღაც შეჯიბრის მომენტიც იყო ზოგ შემთხვევაში და რაღაც мотиваცია და გაცვლა ამ გამოცდილებს, ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი სასიამოვნო კომპონენტი იყო ამ პროგრამაში. რახან ესე სასიამოვნო დაახსენებ აი ამ გამოცდილებას გაცვლით პროგრამების პირად გამოცდილებას რას გვიყვი აი პირადად ის ჩენს გაცვლით პროგრამას. განსხვავებული გაცვლით პროგრამა მომიწია შეიძლება თქვა, მე მომიწია თბილისში გაცვლითი პროგრამა და
მეიქა სტუდენტებთან მქონდა ძირითადად ურთიერთობა, ანუ ტრენინგები ჩავატარე უკვე იქ და აქციები მოვაწყვეთ და ეს ძალიან სასიამოვნო იყო იმ კუთხით, რომ სხვადასხვა ქალაქებიდან იყვნენ ჩამოსული, რამდენიმე ქალაქიდან ერთდროულად ჩავედით თქვა თბილისში და იქ უკვე ჩვენს ტრენინგებს უზიარებით, შემდეგ იქ უკუ კავშირი მივიღეთ თქვა იქაური ცენტრის წარმომადგენლებიდან და ძალიან ბევრ ამას სწავლობ ამ დროს, იმიტომ რომ სხვისი თვალით უყურებ უკვე შენს ნამოქმედას, შენს შრომას და რაღაცა ბევრი რაღაცა ვისწავლე შეიძლება ითქვას მე როგორც პიროვნულად გავიზარდე და ისე თქვა ტექნიკური თვალსაზრისით დავიხვეწე თქვა ბევრი მიმართულებით ამ პერიოდში. მაგრამ მათაც დარჩათ გარკვეული სახის ცოდნა გამოცდილება და კულტურა ზუსტად აი სწორედ აი ამ სტერეოტიპების წინააღმდეგ რასაც ისკანაც მიმართული არის თავად პროგრამა. მარიამ, თანატოლ განმანათლებლები, აი ესეთი ჩანაწერია თქვენს პროგრამაში ძალიან საინტერესო. კონკრეტულად რას გულისხმობს ეს და რა აქტივობები განხორციელდა ამ მიმართულებით პროგრამის ფარგლებში იქნებოდა? თანატოლ განმანათლებლობაც აი ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მიმდინარეობა იყო, ასე ვთქვათ, პიტაში და ჩემთვის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი. თანატოლ განმანათლებლები ეს ვიყავით ჩვენ, ახალგაზრდები, პიტას წევრები. ჩვენ გავდიოდით რამდენიმე დღის და თვეების მანძილზე ტრენინგებს კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში და შემდეგ ბრუნდებოდით სახლებში და ჩვენს თემში, ასე ვთქვათ, ვავრცელებდით ინფორმაციას. ეს თემები, რაზეც მუშაობდით, რა თქმა უნდა, პიტას პროგრამიდან იყო გამომდინარე, ის იყო ტოლერანტობა, ადამიანის უფლებები, ასევე ჰქონდა ნატოსა და ევროკავშირის შესახებ პროგრამა ახალგაზრდა ევროპელი ელჩები, ჰქონდა გენდერული სტერეოტიპები და ადრეული ქორწინების შესახებ თემა, ასევე მედია წიგნიერება. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს ჯერ ჩვენ თვითონ ავიმაღლეთ ცოდნა და რაღაც განათლება მივიღეთ ამ საკითხებთან მიმართებაში, მაგრამ ყველაზე დიდი რაც თანატოლ განმანათლებლებმა გავაკეთეთ, ეს იყო ალბათ ის, რომ ჩვენს თემებში, ჩვენს ქალაქებში ჩვენს ახალგაზრდებს და არა მარტო ახალგაზრდებს, მათ მშობლებს, მასწავლებლებს მივეცით საშუალება, რომ სწორად შეეხედათ ამ საკითხებიდან. მოგეხსენებათ, ნატო და ევროკავშირი განსაკუთრებით გამოვარჩევდი ისეთი თემა, რასაც ძალიან ბევრი აი დეზინფორმაცია მოყვება, ბევრი პროპაგანდა და ეს ერთ-ერთი ყველაზე პოლიტიკურადაც ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის საქართველოსთვის ამ წუთას. ამიტომ ძალიან ისეთი აუცილებელი იყო ახალგაზრდებისთვის მიგვეწოდებინა სწორი ინფორმაცია. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ცოტა პრობლემებსაც წავაწყდით ამ მიმართულებით, იმიტომ რომ იცით, ეს სტიგმა და სტერეოტიპული დამოკიდებულება. აი, როგორი განწყობები დაგხვდათ იმ ადამიანებში, აი, ვისთანაც თქვენ ცდილობდით და არა მარტო ცდილობდით, ავრცელებდით აი ამ ცოდნას. ცოდნა რა ტიპის ჰქონდათ მათ, რა დონეზე და რამდენად იყვნენ აი ამ სტიგმების და სტერეოტიპების გავლენის ქვეშ? იყო დადებითი გამოცდილებები, სადაც ძალიან აქტიური საზოგადოება შეხვდა, ძალიან ინფორმირებული და აი საინტერესო და სასიამოვნო ტრენინგები, სადაც ჩავატარეთ, სადაც აბსოლუტურად ყველა ადამიანი ჩართული იყო აი მუშაობის პროცესში, მაგრამ იყო სკოლები, ძირითად სკოლების ბაზაზე ვატარებდით ამ ტრენინგებს ტექნიკური კუთხიდან გამომდინარე. მაგრამ მარტო მასწავლებლები არ გვესწრებდნენ, ყველა მასწავლებლები, მშობლები და ბავშვები ეს უფრო გამიჯნული იყო. უფრო ხელ აი ჩვენთვისაც უფრო მარტივი რა ყოფილიყო მართვა მასის. იყო სკოლები, სადაც საკმაოდ ისეთი სკეპტიკურად განწყობილი საზოგადოება დაგხვდა, სადაც უფრო აი იგრძნობოდა ეს პრორუსული განწყობა და სადაც იგრძნობოდა აი მაგალითად გენდერთან მიმართებაში, რაც უფრო აი ეთნიკურად მრავალფეროვან საზოგადოებაში შედიხარ, მით უფრო განსხვავებულ აზრებს იღებ და შესაბამისად ის მანდ ყველაზე მნიშვნელოვანია ალბათ და აუცილებლად უნდა აღვნიშნო, აი ძალიან უხეში რიცხვებით რო გითხრათ, ბოლო 5 წლის მანძილზე ყოველ წელიწადს დაახლოებით 100 ტრენინგი მაინც ჩატარდა 30 სოფელში, ანუ წარმოგიდგენთ, ეხლა ერთ ტრენინგზე რო 15 ადამიანი დაგესწრება, ძალიან დიდ რიცხვებზეა საუბარი და ჩვენი საზოგადოებაში განათლების დონის ამაღლებაზე ამ კონკრეტულ საკითხებთან მიმართებაში ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ პიტამ ძალიან ძალიან დიდი როლი ითამაშა და მე ძალიან მიხარია, რომ ამის მონაწილე ვიყავი და რაღაც ესეთი დადებითი შევძინეთ ჩვენს საზოგადოებას. არა მარტო მონაწილე იყავი, განმახორციელებელი იყავი, ერთ-ერთი ისეთი აქტიური, არა მარტო შენ თქვენ ზოგადად და ძალიან ძალიან კარგია
ამ შედეგების მოსმენა საერთოდ. ნიტა, საჯარო ლექციებიც გქონდათ პიტას პროგრამის ფარგლებში, ხო? რა ტიპის იყო საჯარო ლექციები, ვინ ატარებდა ამ საჯარო ლექციებს, რა თემატიკა იყო და როგორი იყო საზოგადოების ინტერესი ამ ლექციების? ზოგადად გეტყვით, რომ საჯარო ლექციების, ზოგადად ლექციების, ტრენინგების, სემინარების, დისკუსიების მიმართულება საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო ცენტრის წევრებისთვის და მთელი საზოგადოებისთვის, ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ იმდენად ასე ვთქვათ, თვალსაჩინო წარმომადგენლები საკუთარი დარგის ექსპერტები ჩამოდიოდნენ, გვიტარებდნენ ტრენინგებს. ესეთი ფუფუნება ჩვენ ოზურგეთისნაირ პატარა ქალაქში ნამდვილად არ გვაქვს, ხშირად ნამდვილად არ გვეძლევა. ჩემი აზრით, პირადი ასე ვთქვათ აზრების, დამოკიდებულებების, ასე ვთქვათ დასკვნების გამოტანის, თვით შეფასების, პიროვნული განვითარების საუკეთესო საშუალება არის რეალურად საჯარო ლექციებზე დასწრება და სწორედ აქედან გამომდინარე, ანუ ასე ვთქვათ, ძალიან დიდი წვლილი და როლი მიუძღვის ცენტრს, პიტას პროგრამას, ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირს, რომ ოზურგეთში ასე ვთქვათ შეძინა ეს შესაძლებლობა და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება იყო ცენტრისა ესეც. კი ბატონო, ჩვენ როგორც ვიცი, გვაქვს საშუალება რომ გავესაუბროთ ვალი ფუტკარაძეს, ახალგაზრდული ცენტრის ერთ-ერთ წევრს, რომელიც ასევე გადიოდა სტაჟირების პროგრამას, რომელიც ამჟამად იმყოფება საფრანგეთში და ჩაგვერთვება საფრანგეთიდან. მოგესალმებით, მივესალმები გადაცემის სტუმრებს. მე ვარ ლალი ფუტკარაძე, ოზურგეთის ახალგაზრდა ახალგაზრდული ცენტრის წევრი. USAID-ის და გაეროს ასოციაციის დაფინანსებით და პიტას, ასე ვთქვათ, პიტას და ასე ვთქვათ შემოთავაზებით იყო სტაჟირების პროგრამა გასულ წელიწადს და ეხლაც მოქმედებს, რომელიც კერძო სექტორში დასაქმებას გულისხმობს და რომელიც ანაზღაურებადია. მე ვიყავი ამ სტაჟირების მონაწილე გასულ წელს ოქტომბრიდან იანვრის ჩათვლით. ძალიან საინტერესო და ასე ვთქვათ ინფორმაციული სტაჟირების პროგრამა იყო. მე გავიარე ასე ვთქვათ სტაჟირება ევექსის კლინიკებში, IT დეპარტამენტში. მიუხედავად იმისა, რომ ეს არ ყოფილა ასე ვთქვათ ჩემი პირველადი პროფესია, საინფორმაციო ტექნოლოგიები, მაინც ასე ვთქვათ მომიხდა ამ სფეროსთან შეხება და ძალიან კმაყოფილება, რადგან როგორც ვიცით, დღეს ქალები ტექნოლოგიებში ცოტა ისეთი, ასე ვთქვათ, არაჩვეულებრივი შემთხვევაა. და ძალიან საინტერესო, ძალიან ბევრის მომცემი აღმოჩნდა ეს სტაჟირების პროგრამა, რადგან ბევრი ვისწავლე, ასე ვთქვათ, საინფორმაციო ტექნოლოგიების სფეროს შესახებ და მივიღე ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, პროფესიული და პიროვნული გამოცდილება, შევხვდი ძალიან ბევრ საინტერესო ადამიანს და გავიცანი ისინი. სამომავლოდ ყველას ვურჩევ, რომ მიიღონ მონაწილეობა აღნიშნულ პროგრამაში და პიტა და USAID-ის გაეროს ასოციაციის ფონდი სთავაზობს ყველა ამ შეთქვათ შემთხვევას და ყველას ვურჩევ, რომ ასე ვთქვათ, მიიღონ ეს გამოცდილება, რომელიც მათი პროფესიული და პიროვნული უნარებისთვის კარგი იქნება სამომავლოდ. დიდი მადლობა ლალი, უბრუნდებით ისევ სტუდიაში და ვაგრძელებთ პიტას უკვე სხვა მიმართულებებზე საუბარს. მარიამ, პროგრამა მოიცავდა, როგორც ვიცი, სათემო აქციებსაც და ასევე მოიცავდა მიკროგრანტების კონკურსებსაც. აი, ორივეს შესახებ როგორც გვესაუბრო, რა ტიპის იყო ეს აქციები, სათემო აქციები და ასევე მიკროგრანტების შესახებ. დავიწყებ მიკროგრანტებით საუბარს, უფრო მოცულობით თემა. კი ბატონო. წეღანაც აღნიშნეს აი თანატოლ გამანათლებლობასთან, რომ საინტერესო არის და საჭირო არის, როცა შენ თვითონ იღებ რაღაც საკითხთან მიმართებაში ინფორმაციას, მაგრამ როდესაც გაქვს საშუალება, რომ შენი იდეები განახორციელო და ის ცოდნა სხვებს გაუძიარო, ეს კიდე უფრო საინტერესო და კიდე უფრო ძალიან კარგი რაღაც არის. მიკროგრანტების კონკურსი გაძლევს საშუალებას, რომ შენი იდეა განახორციელო პიტას პროგრამის დახმარებით. 15-16 წლის ასაკში, როდესაც გაქვს შენ საშუალება, რომ იმუშაო პროგრამა, ჩამოაყალიბო, მოიპოვო დაფინანსება, მოიწვიო ისეთი სერიოზული წარმომადგენლების სფეროსი, რომლებიც ექსპერტები არიან ხო საკითხის, ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება არის და ძალიან ბევრ ისეთ უნარს გაძლევს, რაც ყოველდღიურ ცხოვრებაში გამოგადგება. ეს არის ლიდერული უნარები, პროგრამის დაწერის სწავლა, ესეც მნიშვნელოვანი არის. და კიდევ აი ნიტამაც ახსენა, რომ ოზურგეთის აი ნაირ პატარა ქალაქში, როდესაც შენ გაქვს საშუალება, რომ გაესაუბრო თემის საკითხის ექსპერტებს, ესეც მნიშვნელოვანია. მიკროგრანტების კონკურსიდან აუცილებლად უნდა გამოყო მედია წიგნიერების
ციგნიერებასთან დაკავშირებული პროექტი, რომელიც ჩვენ განვახორციელეთ გასულ წელს, უკაცრავად 2019 წელს. ეს მედია ციგნიერება ახლა ყველაზე აქტუალური თემაა, განსაკუთრებით აქტუალური არის ამ პანდემიის პერიოდში, როდესაც აბსოლუტურად ონლაინ სივრცეზე ვართ დამოკიდებული და საჭიროა გახდა ეს ინსტრუმენტები. რა თქმა უნდა, საჭიროა რომ იცოდე როგორ გამოიყენოს სწორად, ხო, ინტერნეტის სივრცე. ამიტომ აუცილებელი იყო რომ ახალგაზრდებისთვის და ოზურგეთ მოსახლეობისთვის გაგვეცნო ეს საკითხი. რაც შეეხება სათემო აქციებს, ესეც ერთ-ერთი ისეთი გამორჩეული მიმართულება იყო ჩვენი მუშაობის. ყალბათ ყველაზე ესეთი სწრაფი მეთოდი არის მასის აყოლის, იმიტომ რომ უფრო მარტივი საჩვენებელი არის, არა? ასე ვთქვათ, ალბათ ჩემთვის ყველაზე ის გამორჩეული, რაც აქედან ვისწავლი, იყო კრეატიული აზროვნება, იმიტომ რომ ყოველ წელიწად, როდესაც ერთი და იგივე დღე უნდა აღნიშნოთ, ჩვენ ყოველ წელიწად აღნიშნავთ გაეროს კალენდრით დაგეგმილ დღეებს, ყოველთვის რაღაც ახალი უნდა შესთავაზოს საზოგადოებას, იმიტომ რომ ეს ერთი და იგივე მოსაწყენი ხდება. აქ უნდა აღნიშნოთ ალბათ ჩვენი ყოველწლიური ველო რბოლა, ასე ვთქვათ, რომელიც იწყება ოზურგეთში და სრულდება შემოქმედში. ტრადიციული, რომელიც ყველამ ვიცით. კი, მართლა ისეთი ცნობილი დღე გახდა, რომელიც ემსახურება ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას და ყოველ წელიწადს უფრო და უფრო მეტი მუხალისე გვყავს, ასე ვთქვა, და მონაწილე. არა მარტო ჩვენი ცენტრის წევრები, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მონაწილეობის მიღება და ძალიან სასიხარულოა, რომ ესეთი ბევრი პასუხი მოდის საზოგადოებიდან და ბევრს უხარია და იღებს, გვიერთდება ამ დღის აღნიშვნაში. მართლა ალბათ არც ერთი დღე არ დაგვიტოვებია კაიროს კალენდარში, რომელიც მაქსიმალურად ცდილობთ ყოველ დღეს რაღაც ისეც ყოველწლიურად რაღაც საინტერესოს მოფიქრებას ვცდილობ და ვთვლი რომ ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება იყო საზოგადოებაში განათლების დონის ამაღლების კუთხით. მე თვითონ ეს ინფორმით აი როგორც შენ ახსენე რომ ყოველ წელს ვცდილობთ რაღაცა საინტერესო ფორმა მისცეთ იმ შინარს, რომელიც უკავშირდება თითოეულ დღეს. მეგობრებო, საკმაოდ მრავალფეროვანი პროგრამა გამოდგა, ძალიან ბევრი მიმართულება აღმოაჩნდა საკმაოდ მტკივნეულ და აქტუალურ პრობლემებთან მიმართებაში, რომელიც დღეს ჩვენ გვაწუხებს. და ძალიან ბევრი ღონისძიება და აქტივობა განახორციელეთ ამ მიმართულებით. მიიღეთ სარგებელი თქვენც და მიეცით სხვებსაც ცოდნის და გამოცდილების სახით. თუმცა დარწმუნებული ვარ, იქნებოდა რაღაცა გამოწვევები, რომელიც დარჩა ჯერ კიდევ, აი ამდენი ღონისძიების მიუხედავად. აი რა რჩება დღეს გამოწვევებად, ან გამოწვევად აი ამ თემატიკასთან მიმართებაში, რასაც გულისხმობს პიტას პროგრამა, როგორ ფიქრობთ? ალბათ ერთ-ერთი ყველაზე რამდენიმე გამოწვევაა ზოგადად ხა მიმართულებით, როცა ვცდილობ რომ საზოგადოებას ერთგვარად სრულად ახალი ხედვა დაანახო, ბევრ რაღაცას აწყდები, ბევრ პრობლემას აწყდები, იგივე თქვათ იდეოლოგიური თვალსაზრისითაც რაღაცა გარკვეული წინააღმდეგობები ჰქონდა, იგივე თანატო გამანათლებელთა ტრენინგებზე როცა საუბრობ და მარიამი აღნიშნა, რომ აი ხვდებოდა ადამიანები, რომლებიც აგრესიითაც კი იყვნენ რიგ შემთხვევაში და არ გვეთანხმებოდნენ მთელ რიგ საკითხებზე. მაგრამ მე ვთვლი, რომ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არ არის ასე ადვილი, რომ მალე შეიცვალოს საზოგადოება. მაგრამ გამოწვევა, რომელიც ჩემი აზრით აი ეს გადაჭრადია ამ პერიოდში, ეს არის ახალგაზრდების პასიურობის საკითხი. მიუხედავად იმისა, ჩვენ საკმაოდ აქტიურები ვიყავით და ჩართულები ვიყავით ბევრ პროცესებში და ნუ აი ეს სათემო აქციები, გამოსვლები, ტოლთანატო გამანათლებელთა ტრენინგები და ასე შემდეგ, ჩვენთვის იყო დიდი ინტერესი და ჩვენ ვიცოდით რის გაკეთება გვსურდა. ბევრი ახალგაზრდა, რომელსაც აქვს ამის ბაზა, აქვს ხედვა, შესაძლებლობა, თუმცა თვითწმენის ნაკლებობის გამო, ინფორმაციის ნაკლებობის გამო სამწუხაროდ არ არის ასე აქტიურად ჩართული რა მთელ რიგ პროცესებში, რაც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა მივიტანოთ ზოგადად ყველა ახალგაზრდამდე ეს ინფორმაცია და შესაძლებლობა მივცეთ მათ, რომ ჩაერთნონ ზოგადად მთელი ანუ სათემო პრობლემების გადაჭრის პროცესში. ძალიან კარგი სიახლეა ვთქვათ ახლა, რომ ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირი აპირებს კარიერული დაგეგმვისა და კონსულტაციის ცენტრების გახსნას, რაც ჩემი აზრით ახალგაზრდებს საშუალებას მისცემს, რომ უფრო მეტად გააქტიურდნენ და ჩაერთონ ამ მთელი რიგი პრობლემების გადაჭრის პროცესში. დიდი იმედი მაქვს, რომ ასეც იქნება, იმიტომ რომ როგორც შენ ახსენე, ძალიან ბევრი ახალგაზრდა არის გაბნეული რაღაცნაირად ინდივიდში, რომელსაც აქვს სურვილიც და აქვს პოტენციალი, თუმცა რაღაცნაირად ვერ ახერხებს აი ამ ყველაფრის შესაბამისობაში მოყვანას. ძალიან დიდი მადლობა,
რომ დღეს ჩვენი ეთერი სტუმარი იყავს, სტუმრები იყავით ტოლერანტობის სამოქალაქო ცნობიერების და ინტეგრაციის მხარდაჭერის პროგრამა, იგივე პიტა გახლავთ პროგრამა, რომელთან დაკავშირებით დღეს ვრცლად ვსაუბრობდით. ხოლო ჩვენი გადაცემის სტუმრები გახდნენ ახალგაზრდული ცენტრის წევრები მერიან ხულაძე, მარიამ ჩხატარაშვილი და ნიტა ცერცოძე. მე მომავალ შეხვედრამდე გემჩნდებით, კარგად ბრძანდებით.